ხატია, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი დღევანდელი საუბარი შეეხება უნგრეთს და ასევე მის პოლიტიკურ ლიდერს ვიქტორ ორბანს და საუბრის დასაწყისში მაყურებელმა უკეთ რო გაიცნოს ვინ არის ვიქტორ ორბანი, როგორია მისი პოლიტიკური წარსული და უნგრეთის ხელისუფლების სათავეში ის როგორ და როდის მოხდა. მიმდინარე წლის 3 აპრილს უნგრეთში გაიმართა საპარლამენტო არჩევნებში, რომელშიც ზედიზედ მეოთხედ ხმათა უმრავლესობა მოიპოვა ვიქტორ ორბანის პარტიამ ფიდეშმა. ეს პოლიტიკური გაერთიანება უნგრეთს მართავს 2010 წლიდან. ძალიან ისეთი მოკლე ისტორიული მიმოხილვა რომ გავაკეთოთ, ეს პოლიტიკური პარტია ფიდეში თავდაპირველად 1999 წელს ჩამოყალიბდა როგორც ანტიკომუნისტური მოძრაობა. შემდეგ 1990 წელს ფიდეში გარდაიქმნა პოლიტიკურ პარტიად და უკვე 1993 წლიდან მისი ლიდერი არის ვიქტორ ორბანი. პირველად ფიდეშმა ხელისუფლების სათავეში მოსვლა მოახერხა 1998 წელს ერთი ვადით, თუმცა 2002 და 2006 წლების საპარლამენტო არჩევნებში ის სოციალისტურ პარტიასთან დამარცხდა და 2010 წლამდე იმყოფებოდა ოპოზიციაში. 2006 წელს უნგრეთში გავრცელდა სოციალისტური პარტიის დახურული შეხვედრის ფარული ჩანაწერი, რომელშიც მაშინდელი მოქმედი პრემიერ-მინისტრი ფერენც გიურჩანი სოციალისტურ პარტიას ამხელდა უნგრეთის მოქალაქეების მოტყუებაში. ბუნებრივია ამ ქვეყანაში გამოიწვია საპროტესტო გამოსვლები, აქციები პრემიერ-მინისტრის გადადგომის მოთხოვნით, რის გამოც სოციალისტურმა პარტიამ დაკარგა მოსახლეობის მხარდაჭერა. ამას გარდა სოციალისტური პარტიის რეიტინგის სკლებაზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია 2008 წლის ფინანსურმა კრიზისმა. საპარლამენტო მანდატების 2/3 ფლობამ ვიქტორ ორბანის პარტიას მისცა საშუალება, რომ მიიღო ახალი კონსტიტუცია, რითიც ფაქტობრივად აღმოიფრა ხელისუფლების დანაწილების პრინციპი, პოლიტიკური ინსტიტუტები დაუქვემდებარა სამთავრობო კონტროლს, ამას გარდა მნიშვნელოვანი იყო მედიასთან დაკავშირებით მიღებული კანონი, ქვეყანაში შეიქმნა მედიის საბჭო. მედიის საბჭო განსაზღვრავს უნგრეთში მედია საშუალებების რამდენად დაბალანსებულად აშუქებს ესა თუ ის მედია საშუალება. ეს ახება ტელე-რადიო მაუწყებლებს, ბიჭდურ გამოცემებს, ონლაინ საინფორმაციო ვებგვერდებს და ასე შემდეგ. მედიის საბჭო განსაზღვრავს რამდენად დაბალანსებულად აშუქებს ესა თუ ის გამოცემა, მედია საშუალება კონკრეტულ ინფორმაციას. მას აქვს მედია საშუალებებისთვის ჯარიმები დაწესების და უფრო მეტიც საქმიანობის შეზღუდვის უფლებაც კი. ორბანის ქმედებებმა, რომელმაც კანონის უზენაესობა აღმოფხვრა, პოლიტიკური ინსტიტუტების სამთავრობო კონტროლს დაუქვემდებარა, ბუნებრივია დასავლეთის კრიტიკა გამოიწვია. აღსანიშნავია, რომ ვიქტორ ორბანი დასავლეთის კრიტიკას არ იღებს და ბრიუსელს ხშირად ადანაშაულებს უნგრეთის სუვერენიტეტის ხელყოფაში. საინტერესოა თვითონ მისი საქმიანობის ფონზე როგორ მუშაობს ის ძირითად სახელმწიფო ინსტიტუტები უნგრეთში, რომელიც დემოკრატიის გარანტია. ჩვენ ვიცით, რომ უნგრეთი ევროკავშირის წევრია და ბუნებრივია, როდესაც ევროკავშირის წევრი ხარ, შენ ამ კავშირის ყველა ღირებულებას უნდა იზიარებ და ითვალისწინებ და შესაბამისად ეს დეკლარირებული და ასახული უნდა ქონდეს შენს ყოველდღიურ საქმიანობაში. საინტერესოა ამის ფონზე არსებობს თუ არა რაიმე ტიპის უთანხმოებები ევროკავშირთან, თუ არსებობს ეს უთანხმოებები რა მასშტაბისაა და ზოგადად რა გავლენები აქვს ამ შემთხვევაში უნგრეთსა და ევროკავშირის შორის თქვათ მსგავს ტიპის ურთიერთობებს. უნგრეთს ხშირად უწოდებენ არალიბერალურ დემოკრატიას და რას ნიშნავს ეს არალიბერალური დემოკრატია? ფორმალურად პოლიტიკური ინსტიტუტები არის დამოუკიდებელი, თუმცა რეალურად უნგრეთში იმდენად შეზღუდულია, იმდენად აღმოფხვრელია ხელისუფლების შტოებს შორის ძალაუფლების დანაწილების პრინციპი, იმდენად აკონტროლებს პოლიტიკურ ინსტიტუტებს, რომ ეს უბრალოდ მათ დამოუკიდებლობა არის ფორმალური. მაგალითად, არჩევნებს რაც შეეხება, რასაკვირველია, არჩევნები ტარდება,
თუმცა ძალიან ხშირად, როდესაც არჩევნებს აკვირდებიან, ამბობენ, რომ ძალიან ბუნდოვანი ზღვარი არის სახელმწიფოსა და პარტიას შორის, რომ არ არის გამჭვირვალე კამპანია წინასაარჩევნო, რომ მართველი პარტია იყენებს ადმინისტრაციულ რესურსს, რომ ცდილობს ადამიანების მოსყიდვას და მხარდაჭერის ასეთი გზით მოპოვებას. Სწორედ იმიტომ, რომ უნგრეთი არის ევროპის კავშირის წევრი, სწორედ ამიტომ დასავლეთი მას ხშირად აკრიტიკებს ამ ქმედებების გამო. მიუხედავად იმისა, რომ თქვა რაღაც კრიტიკას ხედავთ, ძალიან ბევრი კრიტიკა მოდის დასავლეთიდან, თუმცა ზოგადად საინტერესოა თქვა მისი რაღაც პოლიტიკური სიმპათიები პუტინის მიმართ როგორ აიხსნება, ხო? ესე აქ ეხა შემდეგ რაღაც შეგვიძლია გავიხსენოთ. ჩვენ გვახს ზორბაის გამოსვლები, მან ზელენსკის გააკრიტიკა და არჩევნების პროცესში, როდესაც ეს მიმდინარე საპარლამენტო არჩევნები იყო, თუ თქვა ესე იგი უნგრელები დაუჭერდნენ ხარს ოპოზიციას, ისინი ავტომატურად ხარს უჭერდნენ უნგრეთის ჩართვას ომში, რუსეთ-უკრაინის ომში. მსგავსი წარსული თქონი ადამიანის ტრანსფორმაცია ამ შემთხვევაში როგორ მოხდა და შეიძლება თუ არა მას პროპუტინისტური, პრორუსი უწოდოთ მისი ქმედებებიდან გამომდინარე? ცოტა ვრცლა დავხსნი მაშინ. უნგრეთში საპარლამენტო არჩევნების წინ ვიქტორ ორბანი ძალიან ხშირად ქმნის ხოლმე ეგრეთ წოდებულ მტრის ხატს, რომელიც ძირითადად ყოველთვის არის ჯორჯ სოროს და მასთან დაკავშირებული ორგანიზაციები. უკანასკნელ არჩევნებში ასევე იყვნენ ის ორგანიზაციები და ის პირები, რომლებიც იცავდნენ სექსუალურ და გენდერულ უმცირესობათა პირებს. ხოლო მას შემდეგ, რაც მიმდინარე წლის თებერვალში რუსეთმა დაიწყო უკრაინის წინააღმდეგ ომი, ტრადიციული ღირებულებების დაცვას დაემატა უნგრეთის უსაფრთხოების დაცვას. ანუ ვიქტორ ორბანი ღია დაადანაშაულებდა ოპოზიციურ ძალებს, მათ შორის მთავარ ოპოზიციურ გაერთიანებას უწოდებდა ომის პარტიას და ამ ოპოზიციურ გაერთიანებას ღია დაადანაშაულებდა ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობაში. წინა საარჩევნო კამპანიის განმავლობაში, დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში, 3 აპრილამდე, ვიქტორ ორბანის მიერ კონტროლირებადი მედია საშუალებები პირდაპირ აშუქებდნენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ უნგრეთში გაიმარჯვებს ოპოზიცია, ქვეყანა აღმოჩნდება ომსა და ქაოსში ჩართული, ხოლო ფიდეშის გამარჯვება უზრუნველყოფდა უნგრეთის მშვიდობასა და უსაფრთხოებას. Ну, სინამდვილეში რასაკვირველია, ოპოზიცია არ ცდილობდა ომში ჩართვას, უბრალოდ ვიქტორ ორბანს აკრიტიკებდა იმის გამო, რომ არ ჰქონდა პუტინის მიმართ ხისტი პოზიცია. ასევე ისიც აღსანიშნავია, რომ უნგრეთი შეუერთდა ევროპის კავშირის სანქციებს უკრაინის წინააღმდეგ, თუმცა ვიქტორ ორბანმა აკრძალა უნგრეთის ტერიტორიის გამოყენება იმისათვის, რომ იარაღი მიეწოდოს უკრაინას. ამის გამო გამოიწვია ოპოზიციის კრიტიკა და ასევე პოლონეთის კრიტიკაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ვიქტორ ორბანს, რომელსაც მუდმივად აკრიტიკებდა ევროპის კავშირი, და მათ შორის მნიშვნელოვანი ორი მომენტი, ანუ ევროპის კავშირის დამოკიდებულება რო ახსნათ, 2020 წელს ევროპის კავშირმა შეიმუშავა ეგრეთ წოდებული დათმის მექანიზმი. ეს ნიშნავს, რომ ევროპის კავშირის სახელმწიფო, რომელიც კანონის უზენაესობის პრინციპს არღვევს, შეიძლება შეეზღუდოს ევროპის კავშირის საერთო ბიუჯეტიდან ფულადის სახსრები, ან შეიძლება შემცირდეს ან საერთოდ გაიყინოს. ესეთი მექანიზმი ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოს მიმართ პირველი შემთხვევა არის, უპრეცედენტო შემთხვევა არის. ამას გარდა კიდევ მნიშვნელოვანი იყო 2018 წელს, როდესაც ევროპარლამენტმა პირველად განიხილა წევრი სახელმწიფოსთვის ხმის უფლების ჩამორთმევა. რაც შეეხება პოლონეთს, რომ დაუბრუნდეთ, წლების განმავლობაში ევროპის კავშირში შიდა იზოლაციისგან ხშირად იცავდა პოლონეთი, რომლის ხელისუფლებასაც ვიქტორ ორბანის მიმართ ჰქონდა პოლიტიკური სიმპათიები. თუმცა მას შემდეგ, რაც დაიწყო რუსეთ-უკრაინის ომი და ვიქტორ ორბანს არ აქვს ხისტი პოზიცია რუსეთის მიმართ, დაიმსახურა პოლონეთის კრიტიკა. მათ შორის პოლონეთის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ამისთვის უნგრეთს მოუწევს სერიოზული საფასურის გადახდა და არსებობს შანსი, რომ როდესაც ევროპის კავშირი წნეხს გაზრდის უნგრეთზე, პოლონეთმა აღარ დაუჭიროს მხარი უნგრეთს.
ხატია, საინტერესო არის ასევე გასაგებია, ძალიან ლოგიკურია ისიც, რომ ჩვენ ქვეყნებს შორის საქართველოს და უნგრეთს გულისხმობ განსხვავებული კონტექსტია. თუმცა ორივეს შემთხვევაში თქვენი საუბრიდან და ზოგადად მოვლენებიდან, რასაც ჩვენ ვაკურდებით, ძალიან ბევრ საკითხებში ჩვენ ვხედავთ მსგავსებას. მათ შორის თქვენ რაც თქვით, ერთი იყო, რომ როდესაც ოპოზიციურ პარტიას, ომის პარტიას უწოდებენ, ასევე ძირითად ინსტიტუტები, რომელიც დემოკრატიისთვის აუცილებელია, ეს არის სასამართლო, ასევე ძალიან დიდი პრობლემაა სასამართლო სამართლიანობის კუთხით უნგრეთში, კორუფციის საკითხი ასევე, ნუ ჩვენ საქართველოში გვახსოვს ეუთოს დასკვნები ჩვენს სასამართლოში, განსაკუთრებით უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დანიშნვასთან დაკავშირებით. საინტერესოა თქვენი როგორც საერთაშორისო ურთიერთობის მკვლევარის შეფასება ამ მსგავსებების შესახებ, რა მსგავსებებია ის რაც ჩვენ გვაერთიანებს როგორც სახელმწიფო ინსტიტუტების თვალსაზრისით და თუ ასე გაგრძელდა რა შედეგს ნახავთ ჩვენ ერთი მხრივ უნგრეთში, ხოლო მეორე მხრივ საქართველოში წლების შემდეგ? საქართველოსა და უნგრეთს შორის არის ძალიან ბევრი მსგავსება. პირველ რიგში ის, რომ მართველი პარტია ცდილობს პოლიტიკური ინსტიტუტების საქმიანობის გაკონტროლებას, შეზღუდვას, ხელისუფლების შტოებს შორის ძალაუფლების დანაწილების პრინციპი აღმოფხვრილია. სასამართლო ხელისუფლებას რაც შეეხება როგორც უნგრეთში, ასევე საქართველოში, სასამართლო ხელისუფლება ძირითადად დაკომპლექტებული არის მართველი პარტიის მიმართ ლოიალურად განწყობილი ადამიანებით. რაც შეეხება კორუფციას, როგორც საქართველოში, ასევე უნგრეთში, დღითიდღე იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომელთა კეთილდღეობაც პირდაპირ კავშირში არის მართლ პარტიასთან ურთიერთობაზე. სხვათა შორის ვიქტორ ორბანი ამას არ მალავს და პირდაპირ ამბობს, რომ ეს ძალიან ბუნებრივია, რომ მართველი პარტია ეხმარება ის პიდეშისთვის სასარგებლო, ამას ღიად აცხადებს. კორუფციას რაც შეეხება, უნგრეთი ევროპის კავშირში ბულგარეთის შემდეგ არის ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა. უნგრეთი მხილებული არის გარდა სახელმწიფო თანხების გაფლანგვისა, ასევე ევროპის კავშირის მიერ გამოყოფილი ფულადის სახსრებისაც კორუფციული გარიგებების გზით გაფლანგვაში. ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობის ინდექსის მიხედვით უნგრეთი 180 ქვეყანას შორის არის 71 ადგილზე. საქართველო თუ სწორად მახსოვს, ამ რეიტინგში არის 45 ადგილას. მას შემდეგ, რაც რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო, თქვენ რომ ნახოთ ფიდეშის წევრების, ასევე ქართული ოსნების წევრების განცხადებები ამ ომთან დაკავშირებით, შეიძლება რომ განსხვავება ვერ აღმოაჩინოთ. მათ შორის ბოლო პერიოდში, როდესაც გავრცელდა ბუჩას შემზარავი კადრები, ვიქტორ ორბანმა თქვა, რომ ეს შეიძლება იყოს უკრაინელების მოწყობილი ჭირვა მტკიცებულებების ნახვა, რომ ეს ნამდვილად მოხდა. იმის ფონზე ამდენი პრობლემა არსებობს, თქვათ, სახელმწიფო დემოკრატიის საკითხი, ინსტიტუტების საკითხი, რა თქმა უნდა, კორუფციაც დაასახელეთ, თქვათ, ევროკავშირის და ნატოს ქვეყნების წესი გასაგებია, თუმცა ამის მიუხედავად როგორ ინარჩუნებენ ისინი მაინც ადგილს ამ პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციალურ სივრცეში და არკავენ ამ ადგილს, ადგილს რომელსაც საქართველო იბძვის და არაერთი ქვეყანა იბძვის. ხო, საინტერესოა ამის ფონზე რატომ ხდება, ვთქვათ, მსგავსი, ვთქვათ, რბილი დამოკიდებულება, რატომ ხედავთ ჩვენ თუნდაც ევროკავშირისგან? ვერ ვიტყვით, რომ ევროპის კავშირს აქვს უნგრეთის მიმართ რბილი დამოკიდებულება, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ეს იყო 2020 წელს დათქმის მექანიზმზე საუბარი, 2018 ხმის უფლების შეჩერებაზე საუბარი. თუმცა წლების განმავლობაში სწორედ პოლონეთი ეხმარებოდა უნგრეთს, რომ დაეცვა ევროპის კავშირის შიგნით იზოლაციისგან. სავარაუდოდ პოლონეთის მხარდაჭერას დაკარგავს და წნეხი უფრო გაიზრდება უნგრეთის მიმართ. ხო, რაც შეეხება საქართველოს, საქართველოსა და უნგრეთს შორის რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სხვაობაა. ჯერ ერთი ის, რომ უნგრეთი არის ნატოსა და ევროპის კავშირის წევრი ქვეყანა. ასევე რუსეთის ფაქტორიც რო აღნიშნოთ, უნგრეთს არ ემუქრება პირდაპირ საფრთხე რუსეთისგან. მიუხედავად იმისა, რომ ფიდეშის და ქართული ოცნების წევრები აკეთებენ ძალიან მსგავს განცხადებებს უკრაინის, რუსეთისა და უკრაინის ომთან დაკავშირებით, ამ განცხადებებს არ ექნება უნგრეთში ისეთი შედეგი, რაც შეიძლება ქონდეს საქართველოს.
შესაბამისად, როდესაც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები აკეთებენ ასეთ განცხადებას, რასაკვირველი უფრო მეტი სიფრთხილე უნდა გამოიჩინონ, იმიტომ რომ ყოფნა არ ყოფნის პრობლემა უნგრეთს არ გააჩნია, რაც საქართველოს ამ ეტაპზე ნამდვილად აქვს. კი, ხატია, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ისიც, რომ სახელმწიფო შედგება ასე ოპოზიციისგან, ხო, რომელიც უნდა იყოს მაკონტროლებელი და რაღაც პოზიტიური ცვლილებებისკენაც უნდა იყოს მომართული. საინტერესოა, ვინ უწევს ოპონირებას ორბანს უნგრეთში, ვინ არიან ისინი და მათ შესახებ მოკლე ისტორიაც რო თქვა და ამის პარალელურად შეიძლება თუ არა ოპოზიციის საქმიანობაშიც პარალელები გავავლოთ ქართულ ოპოზიციურ სპექტთანაც. წლების განმავლობაში ფიდეშმა ზედიზედ მეოთხედ მოიპოვა უკვე საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება. მის გამარჯვებას წლების განმავლობაში ხელს უწყობდა უნგრეთში სუსტი და დანაწევრებული ოპოზიცია, რომელიც იდეოლოგიური განსხვავების გამო გაერთიანებას ვერ ახერხებდა და არაორგანიზებულად მოქმედებდა. ოპოზიცია პირველად გაერთიანდა ამ უკანასკნელი საპარლამენტო არჩევნების წინ და შეიქმნა 6 პარტიისგან შემდგარი ალიანსი. და პირველად ჩატარდა უნგრეთში 2021 წელს პრაიმერისი და ოპოზიციურმა პარტიებმა წარადგინეს პრემიერ-მინისტრობის ერთობლივი კანდიდატი, ეს იყო პეტერ მარკიზაი, რომელსაც არ გააჩნია პოლიტიკური პარტია. უნგრელების ყურადღება მან პირველად მიიპყრო მაშინ, როდესაც 2018 წელს მოიგო მის მშობლიურ ქალაქში მერის არჩევნები. პეტერ მარკიზაის არ აქვს პოლიტიკური გამოცდილება, ის არის საკუთარ თავს უწოდებს ისტორიკოს, მარკეტერს, ინჟინერს, არასდროს არ ქონია პოლიტიკური პარტია, არასდროს არ ყოფილა უნგრეთის პოლიტიკაში ჩართული. პირველად მოსახლეობის ყურადღება მან მიიპყრო 2018 წელს. ოპოზიციურმა პოლიტიკურმა გაერთიანებამ 3 აპრილს მოიპოვა 57 მანდატი. გაერთიანების მიუხედავად ოპოზიცია არის სუსტი და მან ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა არჩევნებამდე. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ ის პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც 6 პარტიისგან შედგება, მათ შორის არის ყოფილი მართველი სოციალისტური პარტია, რომელმაც მოსახლეობის მხარდაჭერა დაკარგა 2006 წელს და მისი რეიტინგი დღითიდღე იკლებს უნგრეთში. და ფაქტობრივად შესაძლებელია ითქვას, რომ სოციალისტურ პარტიასთან გაერთიანება არის პოლიტიკური თვითმკვლელობის ტოლფასი. გარდა ამისა, ამ 6 პარტიისგან შემდგარ ალიანსში ასევე ერთ-ერთი წევრი არის დემოკრატიული კოალიცია, რომელიც შექმნა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ფერენც გიურჩანმა. შესაბამისად, ის პოლიტიკური ალიანსი, რომლის ორი წევრიც კავშირში არის ფერენც გიურჩანის სახელთან, მოსალოდნელი იყო, რომ დიდ წარმატებას ვერ მიაღწევდა. თან იმის გათვალისწინებით, რომ უნგრეთში მედია საშუალებების დაახლოებით 90% აკონტროლებს მართველი პარტია. არჩევნებამდე ოპოზიციის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს სახელმწიფო ტელევიზიაში დაეთმო მხოლოდ 5 წუთი. გარდა ამისა, პეტერ მარკიზაიმ, რომელსაც არ აქვს პოლიტიკური პარტია, პრაიმერიში ნათქვამი რამდენიმე წინადადების გარდა რეალურად უნგრელმა ამორჩეველმა არ იცოდა, რას გააკეთებდა იმ შემთხვევაში, თუ პეტერ მარკიზაი გახდებოდა უნგრეთის პრემიერ-მინისტრი. ის ხშირად ამბობდა, რომ არც მემარჯვენე პოლიტიკას ემხრობა, არც მემარცხენე, რომ ის იქნებოდა ყველას მიერ არჩეული პრემიერ-მინისტრი. თუმცა ესეთი პროგრამა არ ქონია ოპოზიციას და უნგრეთის მოსახლეობას არ ქონდა საშუალება, რომ გაეგო რეალურად რას გააკეთებდა ოპოზიცია ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში და მით უმეტეს იმ პირობებში, რომ მართველი პარტია მუდმივად ცდილობდა ოპოზიციური პარტიების დისკრედიტაციას. ძირითადად ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ფიდეში ხმების უმრავლესობას იღებს არა დიდი ქალაქებიდან, არამედ პატარა ქალაქებიდან და სოფლებიდან, სადაც მედია საშუალებების უმრავლესობას აკონტროლებს ფიდეში. და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ რეალურად ოპოზიციას არ უმუშავია რეგიონებში, ძირითადად აქცენტი ქონდა დედაქალაქზე, ნუ სადაც დიდ წარმატებას მიაღწია. ძალიან დიდი მადლობა ხატია საუბრისთვის. ჩვენი საუბრის თემა იყო უნგრეთი. კიდევ ერთხელ მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა.